Et claro, c'est que sinon il mérite, mais il va perdre pour ça. T'as des petits gars de l'équipe. Ah ouais. أنا ما تسيت سيو ما أنا جير خوش بقول صبول سام تاري أنا أبغى أمدي غرا بني غرا هذا شو تي إسا شو تي أرتسيس زهان أدري تاراري ما أنا أدري يار إخلا هو أخمة ده وزهور أنا ما قلنا أخذ سوق أمريكا بدل أخي وش تعرف من سو تند بنا نلا سكولي ما كجدي أخي خير أخي მოგვალს ახლა მეგობრებო უკვე გავიდა რამდენიმე საათი ახლა ვიმყოფები რუსთაველზე მივიდა ქართულზე და ახლა ვეძებ ბირდს ისინი როა სამაკატები და სკუტერები და ამით უნდა წავიდე პირდაპირ სტრაფად მივიდე სადაც არ მაგვიანდება მასწავლებელთან ქართულის და პირბადე მიგეთი იმდენ სადაც სურდომარ და მაინც თავის დაცვის მიზნით ზოლ ახლა კორონას გამო აღარ რა ისე რა იცი შეიძლება კორონა მოსადარია ეს აა უი აგერ არია კაი დავჭით ახლა და წავედით ეს დავასკანერეთ და აუ ჩემ რა მე ეს გადავა აა ვერ ვიზეთ ძალიან აი მოგწავედი ვერ გამოვარდე ცალი ხელს ვერ ვატარებ წავედი თან მუსიკებს შევდო ესე მოვედი დავაყენე უცხოდ გამოვედით 4:50-ად. ვერ გადავიღე, იმიტომ ხალხი ხეთ ვერ ვატარე მის ეძნელი ესე რომ აჭერო. და ზრაფად მივიდა. მოგოთ ეს მაგარად გიოს სვორც და აქ დავაყენე, წავედით. ესე მომიაბრიჩე. აა მას მე გრამატიკა დავწერე დღეს მარტო და ის მიძე წავიკითხე ეს თემა არ წერი ამას. ჩემს მეტები დავიწერე ფრიშ ფარტო. მე რასაც ვაკეთებ მაგის 70%-ი და მე პრონეთ მეტია. 95%. და პავლოცნივარ მოიმატება პროცენტი. კიდე ბავშვია რა ეტყობა შუეცა. აბა რა და პროპოზიი შე და ხმა რა მო არიჯდეს ყველაზე მეტად მაგას ვერვიდან რომ სწავლობენ მოწენილები. ისე მოწენილად რო ძიხარ მოწენილი გახდები და ცოტა ფარი მეიოთ. შენმა დავაგუნდი რა. მოგავია რა ბიჭო. აუ წერალი გამოვა მე ვატყობთ გიაზრებ მოწერია. აუ შენ. ესე რომ რედაქტირებს მოსაუბრა. ერთი ორი იღე. ხო ხო. მე მიდი. ესეც ასე მეგობრებო სახშიც დაუბრუნდი დღეს მქონდა ვარჯიში შემდეგ ქართული რუსული უნდა მქონდა მაგრამ გადამეზო და მოკლედ ეხა ვარ უკვე სახში და უკვე 10 საათია და ვიძინებ ეს იყო დღევანდელი ჩემი ვლოგი იმედი მაქვს მოგეწონათ მომავალში შეხვედრამდე არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა ნახვამდის Look out the window, what do I see? A couple yachts that got some thoughts that tried to seven seas.